მოგესალმებით, როგორც იცით, თავრობის ადმინისტრაციაში ჩვენ გადავედით განსხვავებულ რეჟიმზე. ინფორმაცია საკოორდინაციო საბჭოს მიერ მიღებული გადაწყვეტილებების თაობაზე გავრცელდება საქართველოს მაუწყებლის სიგნალის საშუალებით და ყველა სატელევიზიო საშუალებას ექნება ეს ინფორმაცია მიიღოს. მე ხლა მოგცემთ ინფორმაციას იმის თაობაზე, თუ რა გადაწყვეტილებები იქნა მიღებული საკოორდინაციო საბჭოზე, რომელიც პრემიერ-მინისტრ გიორგი გახარიას მეთაურობით ჩატარდა. სამწუხაროდ, უკვე ჩვენ გადავდივართ ვირუსის გავრცელების ფაზაში, რომელიც მიანიშნებს იმაზე, რომ გაიზრდება ადამიანთა რიცხვი, ვინც არის დაინფიცირებული კორონავირუსით. ჩვენ მაქსიმალურს ვაკეთებთ და ჩვენი სამედიცინო სექტორი მაქსიმალურს აკეთებს იმისათვის, რომ ეს შეკავება მოხდეს მაქსიმალურად ეფექტიანად, მაგრამ არსებული პრაქტიკა გვიჩვენებს, რომ მოსალოდნელია საქართველოში დაავადებულთა ადამიანების რიცხვის ზრდა. როგორც იცით, უკვე რამდენიმე კვირა თავრობის მიერ გადაწყვეტილებები და ღონისძიებები არის საჯაროდ აღიარებული მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის მხრიდან, ასევე სხვადასხვა ორგანიზაციებიდან, რომელიც ამ სფეროში მოღვაწეობენ, მაგრამ სამწუხაროდ ჩვენ გვაქვს ასევე ის ფაქტები, როდესაც ამ გადაწყვეტილებებს არ ემორჩილებიან ჩვენი თანამოქალაქეები, რაც ქმნის კიდევ უფრო მეტ საფრთხეს თითოეული მათგანისათვის და სხვებისათვის. აუცილებელია, დავეკვემდებაროთ ყველა იმ შეზღუდვას, რომელიც არის გამოქვეყნებული და რომელიც არის აუცილებელი თითოეული ჩვენთანგანისათვის, დავიცვათ მაქსიმალური სოციალური დისტანცირება, დავრჩეთ სახლში, რათა ყველამ ერთად მოვერიოთ კორონავირუსი. მინდა გითხრათ, რომ დღეს საკოორდინაციო საბჭოს სხდომაზე მიღებულ იქნა გადაწყვეტილება, რომ კიდევ უფრო გამკაცრდება ზომები და შეზღუდვები, რომელიც ჩვენს ქვეყანაში არის. თითოეულ სამინისტროს საკუთარი გამგებლობის სფეროს მიხედვით და თითოეულ სახელმწიფო უწყებას მიეცა ინსტრუქცია დღის ბოლომდე წარმოადგინონ ყველა იმ შესაძლო შეზღუდვის შესახებ, რომელიც შესაძლებელია ამოქმედდეს უახლოეს პერიოდში. თუმცა აქ ხაზგასმით მინდა აღნიშნო, რომ ჩვენ არ ვსაუბრობთ საგანგებო მდგომარეობაზე და ეს არ არის საგანგებო მდგომარეობის ფაზა, ეს არის შეზღუდვების გამკაცრება, რომელიც კიდევ ერთხელ მიმართულია პრევენციულ ღონისძიებებზე. აქვე მინდა ხაზი გაუსვა იმას, რომ პრემიერ-მინისტრ გიორგი გახარიას მოახსენეს ინფორმაცია, თუ რა ვითარება მარაგებთან მიმართებაში, საკვებ მარაგებთან მიმართებაში, როგორც აქამდე ქვეყანაში საკმარისზე მეტია საკვები მარაგები და ამ თვალსაზრისით პრობლემა არ არსებობს. გუშინ, როგორც მოგეხსენებათ, იყო მიღებული გადაწყვეტილება, სადაც 7 ძირითად პროდუქტზე დაევალა სოფლის მეურნეობის სამინისტროს ბიზნესთან ერთად, რა თქმა უნდა, კონსულტაციებით ჩვენ შეგვექმნა მექანიზმი ფასების შეკავების. ეს მექანიზმი უკვე პრაქტიკულად არის შეთანხმებული როგორც სახელმწიფოს მხრიდან, ასევე ბიზნეს სექტორთან და ჩვენ ვსაუბრობთ არა 7 პროდუქტზე, არამედ უკვე 9 პროდუქტზე, რაც არის მნიშვნელოვანი და რაც არის იმის შესაძლებლობა, რომ ჩვენ მოქალაქეებს ვიყვნენ 7-ად, რომ ამ თვალსაზრისით ფასების ზრდა არ იქნება. აქვე მინდა ხაზი გაუსვა იმას, რომ ჯანდაცვის სამინისტრო გამოთქვა სრულ მზაობას შესაძლო გართულებასთან დაკავშირებით და როგორც იცით, სახელმწიფო სექტორში უკვე გათავისუფლებულია საწოლი ადგილები, თუმცა ასევე არსებობს შეთანხმება კერძო სექტორთან, რომ საჭიროების შემთხვევაში 48 საათის განმავლობაში შეიქმნება კიდევ დამატებითი სიმძლავრეები, რომელიც საშუალებას მოგცემს, რომ უფრო მეტ ჩვენს თანამოქალაქეს გაუწიოს დახმარება საჯარო სექტორმა, ესე სამედიცინო სექტორმა. და აქვე გეტყვით, რომ დღის განმავლობაში პრემიერ-მინისტრი გიორგი გახარია შეხვდება ჯანდაცვის სექტორის წარმომადგენლებს, ანუ კერძო კლინიკების წარმომადგენლებს. აქვე მნიშვნელოვანი სიახლე გახლავთ ის, რომ როგორც საკოორდინაციო საბჭოზე აქამდე იყო მიღებული გადაწყვეტილება პრემიერ-მინისტრის დავალებით, უკვე დაიწყო ადგილობრივი წარმოება პირბადეების და ასევე სადეზინფექციო საშუალებების, რაც მოგვცემს საშუალებას, რომ პირველ რიგში დავაკმაყოფილოთ ის მოთხოვნილება, რომელიც გააჩნიათ იმ ადამიანებს, ვინც არიან კორონავირუსთან ბრძოლის წინახაზე და შემდგომ, რა თქმა უნდა, აბსოლუტურად ყველა იმ ადამიანის, რომელიც ჩვენი თანამოქალაქეა და ჩვენს ქვეყანაში არის. ასევე ჯანდაცვის სამინისტრო მუშაობს იმისათვის, რომ შეიქმნას მარაგები სწრაფ ტესტებთან მიმართებაში და ამასთან დაკავშირებით კიდევ დამატებებით გეცნობებათ ინფორმაცია. თბილისის მერის ბატონი კახა კალაძის ინიციატივა, რომელიც მიზნად იცახავდა
იჯარების გადასახადი, ანუ მუნიციპალიტეტის ფლობელობაში არსებული იჯარით გაცემული გადასახადების შეჩერებასთან დაკავშირებით, რომელიც ეხება სავაჭრო ობიექტებს, ხაზი მინდა გაუსვა. ეს რეკომენდაცია ასევე მიეცა ყველა სხვა მუნიციპალიტეტს, რათა ყველა ბიზნესი, რომელიც სარგებლობს იჯარით მუნიციპალური სარგებლობაში არსებული ქონებებით, სავაჭრო ობიექტებთან, მათ არ მოსთხოვონ მოიჯარეებს გადასახადი. რა თქმა უნდა, ყველა ამ ღონისძიებაში არის უმნიშვნელოვანესი, რომ ჩვენ ყველამ გავითვალისწინოთ ის რეკომენდაციები, რომელიც საკოორდინაციო საბჭოდან არსებობს და დავრჩეთ სახლში. ეს არის პირველი ღონისძიება, რომელიც თითოეულმა ჩვენთაგანმა უნდა გაიზიაროს და პირველი გადაწყვეტილება, რომელიც თითოეულმა ჩვენთაგანმა უნდა მიიღოს. საჯარო სექტორში, ზუსტად ამქედან გამომდინარე, საჯარო სექტორში მიეცა დავალება, რომ კიდევ უფრო შეიზღუდოს იმ თანამშრომელთა რაოდენობა, რომელთა გამოცხადება სამსახურეობრივად იქნება აუცილებელი, ანუ სამუშაო ადგილზე გამოცხადება იქნება აუცილებელი და გადავიდეთ მაქსიმალურად დისტანცირებულ მუშაობაზე და აბსოლუტურ მინიმუმამდე იყოს დაყვანილი იმ თანამშრომელთა რაოდენობა, რომელთაც მოუწევთ გადაადგილება იმისათვის, რომ მობრძანდნენ სამსახურში. ანალოგიური რეკომენდაცია არის გაცემული კერძო სექტორისათვის, რომ მათ მაქსიმალურად შეგდონ და მხოლოდ აუცილებლობის შემთხვევაში მოსთხოვონ საკუთარ თანამშრომლებს სამუშაო ადგილებზე გარდაცვალება. ისა სამუშაო ადგილებზე გამოცხადება. გარდაცვალებასთან დაკავშირებით სამწუხარო ფაქტი გვაქვს. ესპანეთში გარდაიცვალა ჩვენი თანამოქალაქე სამწუხაროდ 74 წლის ქალბატონი, რომელიც იყო ქრონიკული დაავადებებით დაავადებული. ჩვენ პერმანენტულ კონტაქტზე ვართ ოჯახთან, რა თქმა უნდა, ვეხმარებით, ჩვენ დიპლომატიური სამსახური ეხმარება მათ ყველა საჭირო პროცედურების მოგვარებაში. აქვე ხაზი მინდა გაუსვა იმას, რომ დიპლომატიური სამსახურის წარმომადგენლები მუშაობენ 24 საათიან რეჟიმში, შექმნილია ცხელი ხაზი იმისათვის, რომ ჩვენ მაქსიმალურად ოპერატიულად დაზუსტებული და განახლებული ინფორმაცია მივაწოდოთ ჩვენს თანამოქალაქეებს, რომლებიც არიან ჩვენი ქვეყნის ფარგლებს გარეთ. ასევე ვიცი, რომ არის რამდენიმე შეკითხვა შემოსული და მზადავარ უპასუხო ამ შეკითხვებს. რა თქმა უნდა, ეს გადაწყვეტილება დაეყრდნობა იმ რეკომენდაციას, რომელიც იქნება ჯანდაცვის სექტორიდან და ეპიდემიოლოგების მხრიდან. ზუსტად ასეთ შეზღუდვებთან დაკავშირებით არის დღესდილით უკვე გაცემული დავალება და ჩვენ დღის ბოლომდე გვექნება დამატებითი რეკომენდაციები და ინფორმაცია ამასთან დაკავშირებით და შესაბამისად ეს რეკომენდაციები მხოლოდ ამის შემდეგ იქნება გამოცემული და საზოგადოებისთვის გაცნობილი. ყველას კარგად გესმით, რომ ჩვენ გაცემული გვაქვს რეკომენდაცია საკოორდინაციო საბჭოს მხრიდან, რომ ყველა დარჩეს სახლში და მხოლოდ უკიდურესი აუცილებლობის შემთხვევაში გადაადგილდეს. ის რეკომენდაციები, რომელიც იქნა გაცემული საჯარო სექტორზე, რომ მაქსიმალურად შეზღუდონ ყველა ის თანამშრომელი, მაქსიმალურად შეზღუდონ იმ თანამშრომელთა რაოდენობა, რომელიც უნდა გამოცხადდნენ სამსახურში და ასევე რეკომენდაცია, რომელიც აქვს კერძო ბიზნეს, ესეც ხელშეუწყობს ამ ყველაფერს. ჩვენ სრულ შეზღუდვასთან და სრულ აკრძალვასთან დაკავშირებით ჯერჯერობით გადაწყვეტილება არ მიგვიღია. რა თქმა უნდა, ეს გადაწყვეტილებები იქნება დამოკიდებული იმ ვითარებაზე, რომელი ვითარებაც განვითარდება ჩვენს ქვეყანაში ეპიდემიასთან ბრძოლის თვალსაზრისით და ასევე იმ რეკომენდაციებზე, რომელსაც ჩვენ მივიღებთ ჯანდაცვის სექტორიდან და ეპიდემიოლოგებიდან. როგორც იცით, საკოორდინაციო საბჭომ ჯერ კიდევ რამდენიმე დღით წინ მიიღო გადაწყვეტილება იმის თაობაზე, რომ კონკრეტული სტიმულირების პაკეტი აემოქმედებინა ჩვენს ქვეყანაში. ზუსტად ამ სტიმულირების გეგმებიდან და ამ სტიმულირების პაკეტიდან 1 მილიარდ ლარზე მეტი რჩება ეკონომიკაში და ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს არის ის შესაძლებლობა, რომელიც შესაძლებლობაც უნდა გამოიყენოს ჩვენმა კერძო სექტორმა და ზუსტად მათაც უნდა გამოავლინონ გარკვეული სოციალური პასუხისგებლობა და შეძლონ მაქსიმალურად მინიმალური დანაკარგით საკუთარი თანამშრომლებისთვის გადავლახოთ ეს კრიზისი, რომელიც დღეს ჩვენ სახელმწიფოშია და მთელს მსოფლიოში. დიდი მადლობა.